სერგო ჩაჩიბაიას ზუგდიდის სასამართლომ 4 წლით და 6 თვით თავისუფლების აღვკვეთა მიუსაჯა სასამართლო რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ზუგდიდიდან თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩვენს კორესპონდენტ პატა ლაგვილავას ვხვდავთ. პატა, მოგესალმები. დირექტორნიკე, სასამართლო ზუსტად რამოდენიმე წუთის წინ დასრულდა ზუგდიდში, ზუგდიდის რაიონულ სასამართლომ დღეს სერგო ჩაჩიბაიას 4 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სერგო ჩაჩიბაიას სასამართლომ დამნაშავედ ცნო ცივი იარაღის ტარებასა და პოლიციელისთვის წინააღმდეგობის გაწევაში. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს გავესაუბროთ სერგო ჩაჩიბაიას ადვოკატს, შალვა შავგულიძეს, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება. გამარჯობა ბატონო შალვა. დღეს სასამართლომ გამოიტანა განაჩენი, რამდენად მართებული იყო ის გადაწყვეტილება, რაც ზუგდიდის რაიონმა სასამართლომ რამოდენიმე წუთის წინ გაგაცნოთ? მოგახსენებ, სამწუხაროდ დღეს ზუგდიდის რაიონმა სასამართლომ გამოიტანა აბსოლუტურად არასამართლიანი, უსამართლო, დაუსაბუთებელი და უკანონო განაჩენი სერგო ჩაჩიბაიას მიმართ. განაჩენი ეყრდნობოდა დაუშვებელ მტკიცებულებებს, რომელთა მოპოვების და დამაგრების დროს დარღვეული იყო არსებითად საპროცესო კანონი. სასამართლომ აბსოლუტურად ტენდენციურად და არაობიექტურად ბრალდებულისათვის საზიანოდ შეაფასა საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებები და ის ბრალდებული დამნაშავედ ცნო მის მიმართ წარდგენილ ორივე ბრალდებაში. რა შეიძლება ითქვას? თავად მოსამართლემ, ქალბატონმა ნატო აკობიამ ყველაზე უკეთ იცის, რაოდენ უსამართლო და არასწორი გადაწყვეტილება გამოიტანა დღეს. ამას ადასტურებს ის გარემოებაც, რომ სარეზოლუციო ნაწილის გამოქვეყნების შემდეგ მოსამართლე შეეცადა დაერწმუნებილა დარბაზში მყოფი საზოგადოება, თითქოს რაღაც ობიექტურმა გარემოებებმა შეუშალეს მას ხელი, რომ გამამართლებელი განაჩენი გამოეტანა, თორემ თითქოს შინაგანად ის განწყობილიც კი იყო ამისათვის. ის მიუთითებდა, რომ უნდა არსებულიყო რაიმე ობიექტური მტკიცებულება, რაც დაადასტურებდა, რომ თქვათ, პოლიციელმა შუბლზე არსებული რაღაც დაზიანება თვითდაზიანებით მიიყენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჯერთი მოსამართლის ამგვარ საქციელს არ ითვალისწინებს საპროცესო კანონმდებლობა. მას უნდა გამოეცხადებინა სარეალიზაციო ნაწილი და დაეტოვებინა დარბაზი. არ მოგეცათ ასევე საშუალება, რომ ნივთკიცებები საჯარო გაგეხადა და სასამართლო პროცესზე გამოქვეყნებული? რა თქმა უნდა, მე უკვე აღნიშნე, რომ განაჩენი დაეყრდნო დაუშვებელ მტკიცებულებებს და ნივთიერ მტკიცებულება ვერც ის პოლიციელის თითქოს და სერგო ჩაჩიბაიას მიერ დახეული პერანგი თუ ქურთუკი და ვერც დანა, რომლის უკანონო ტარებაში ბრალი ედება და დამნაშავედ იქნა ცნობილი ჩაჩიბაია, სასამართლო პროცესზე არც კი იქნა წარმოდგენილი და როდესაც ჩვენ მოვითხოვეთ მათი წარმოდგენა და გამოკვლევა, ჩვენ მოთხოვნაზეც კი გვეთქვა უარი არათუ რომ ბრალდების ხარემ თავად არ წარმოადგინა. მე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან გულსატკენია, როდესაც ხედავ მოსამართლეს ამ დღეში. მოსამართლეს, რომელმაც იცის რაოდენ დიდი უკანონობა ჩაიდინა, უდანაშაულ ადამიანს გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანა და შემდეგ ცდილობს საზოგადოებას რაღაც მაინც დადებითად წარმოუდგინოს საკუთარი თავი და რაღაც ელოდება კიდევ რომ საზოგადოებამ მის მიმართ გამოთქვას, ასე ვთქვათ, ან მადლიერება თუ არა, სიბრალულის განცდა მაინც გაუჩნდეთ, რომ რა ცოდვა მოსამართლე რო ამ დღეშია. სინამდვილეში ეს დაუშვებელი არ შეიძლება. თითოეულმა მოსამართლემ, თითოეულმა პროკურორმა, თითოეულმა ნებისმიერმა ჩვენმა მოქალაქემ უნდა პირნათლად შეასრულოს ის ფუნქცია, რაც სოციალურად ევალება. მოსამართლე, რომელსაც ესეთი დიდი და ღირსეული ფუნქცია აქვს სოციალური სამართლის აღსრულების, არ შეიძლება სხვა რაღაც გარემოებებს მიანიჭოს პრიორიტეტი. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენთან მალე დადგება სიტუაცია, როცა მოსამართლეები ობიექტურ და სამართლიან განაჩენებს გამოიტანენ
და კონკრეტულად სერგო ჩაჩიბაიას მიმართ საზოგადოება აუცილებლად მოისმენს გამართლებულ არჩევნებს. ეს იყო შალვა შავგულიძე, ჩაჩიბაიას ადვოკატი. მე შეგახსენებთ, რომ სერგო ჩაჩიბაია მიმდინარე წლის 25 მარტს დააკავეს პოლიციელებმა. ჩაჩიბაიას დაკავებამდე წინ უძღოდა ესეთი ფაქტი, როდესაც მას დაუკავშირდა ზუგდიდის უფროსი რუსლან შომახია და სთხოვა პოლიტიკურ პროცესებს ჩამოშორებოდა, თუ ეს ასე არ მოხდებოდა, მას დაემუქნე, რომ დაიჭერდნენ. ჩაჩიბაიამ ამ მუქარის შემდეგ უკვე გააკეთა ვიდეო მიმართვა, გაავრცელა და ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს ეს ვიდეო მიმართვა ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. დარჩენილი არის დაცვითის სიტყვის საკითხი და შემდეგ სასამართლო გამოიტანს გადაწყვეტილებას. რა გადაწყვეტილება იქნება, ჯერ რა თქმა უნდა, ჯერ არ ვიცით. პროკურატურა ზოგადად პოლიციასა და პროკურატურის საქმიანობაში რამდენიმე დეტალია საინტერესო, რომელიც სერგო ჩაჩიბაიას ეხება. კონკრეტულად სერგო ჩაჩიბაიას დაკავების დროს არ განუმარტეს ის დანაშაული, რისთვისაც მას აკავებდნენ. ასევე მისი საქმე თავდაპირველად იყო როგორც ადმინისტრაციული საქმე აღძრული, თუმცა 5 საათში მას უკვე სისხლის სამართლის კვალიფიკაცია მიენიჭა. სერგო ჩაჩიბაიასთან ერთად ყოფი პირები, რომლებიც პუშკინის ქუჩაზე მის დაკავების დროს იმყოფებოდნენ, გამოძიებას არ დაუკითხავს. ასევე საინტერესოა ის დეტალიც, რომ სერგო ჩაჩიბაიას პოლიცია ედავება წინააღმდეგობის გაწევაში, თუმცა ჩაჩიბაია ამბობს, რომ ეს არ მომხდარა და უბრალოდ ის პოლიტიკური პატიმარია. ეს მან გუშინ სასამართლოს ხდომაზე თავად განაცხადა. შეგახსენებთ, რომ სერგო ჩაჩიბაია შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანი იყო შევარნაძის დროს. ის პოლიციის უფროსის მოადგილე იყო სამხარეოსი. სერგო ჩაჩიბაია უკვე იხდიდა სასჯელს. მან 4 წელი მოიხადა და 2008 წელს გათავისუფლდა. ეს ხო პატარა გვირაბა, რომელიც ზუგდიდის სასამართლოდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში.